სამსათამდე ხვატავდი დამის სამსათამდე. ეს არის მიხეილ სააკაშვილი. ალბათ გეცნობათ, ხო? უბრალოდ მიშას არის ცნობენ. ხალხის ლიდერია მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილი არ არის მხოლოდ საქართველოს და უკრაინის ლიდერი. მიხეილ სააკაშვილი არის 20 წელი სივრცეში ყველა თავისუფალი ხალხის ლიდერი. მიხეილ სააკაშვილის მიხეილ სააკაშვილი იმხელა ფიგურაა. დაბრუნდება მიხეილ სააკაშვილი საქართველოში და ხალხი არის მიხეილ სააკაშვილის გვერდში. სისხლიანი 9 წელიო. სისხლიანი კი არა. არის ხო სისხლიანი. ვინც ღირსი იყო, მიიღო ის რაც საჭირო იყო.